უნივერსიტეტში ევროპის აკადემიის თბილისის რეგიონული ცენტრი გაიხსნა. სტუდენტურმა ფესტივალმა სტარტი აიღო. სტუდენტური დღეები 10 დღე გაგრძელდება. სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე ახალგაზრდა მკვლევართა ჟურნალის მეშვიდე ნომერი გამოიცა. პოეტის, დრამატურგისა და მთარგმნელის თამას ბაძახუას შემოქმედებითი საღამო 93 აუდიტორიელებმა გამართეს. უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში ჩაის სახლი გაიხსნა. ეს ერთ-ერთი ადგილია, სადაც ახალგაზრდებს თავისუფალი დროის გატარება შეეძლებათ. ამ სიახლეების თაობაზე უფრო ვრცლად გიამბობთ ჩვენს გადაცემაში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მნიშვნელოვანი სამეცნიერო ჰაბი, ევროპის აკადემიის თბილისის რეგიონული ცენტრი გაიხსნა. ღონისძიების ფარგლებში ევროპის აკადემიის თბილისის რეგიონული ცენტრის დაფუძნების თაობაზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ევროპის აკადემიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოეწერა ხელი. უკვე გაცხადებულია, რომ თბილისის რეგიონული ჰაბი ბიოკულტურული მრავალფეროვნების მიმართულებით იმუშავებს. აკადემია ევროპიას რეგიონული ცენტრის გახსნა საქართველოში მნიშვნელოვანი პოლიტიკური და აკადემიური საკითხია. იგი ხელშეუწყობს მეცნიერების მენეჯმენტში ევროპული მიღწევების გამოყენებას ეროვნული და რეგიონული პოლიტიკის წარმოებისთვის. საერთაშორისო სააგენტოებთან კოორდინირებული მუშაობისთვის, ინტერდისციპლინური და საერთაშორისო უმაღლესი ხარისხის სამეცნიერო კვლევების, ცოდნისა და განათლების წახალისებისთვის. თბილისის ცენტრი მეცნიერებათა ევროპული აკადემიის რეგიონული ცენტრების ქსელის მეხუთე წევრია. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მისი გახსნის გადაწყვეტილება აკადემია ევროპიას მართველი საბჭოს წევრებმა ბარსელონაში გასულ წელს ყოველწლიურ შეკრებაზე ერთხმად მიიღეს. აკადემია ევროპიას ჰაბის დაარსება თბილისში, ეს არის ერთგვარი აღიარება ჩვენი მეცნიერების, ყველა თაობის მეცნიერების ხათაშორის, რომელმაც იღვაწა იმისათვის, რომ ქართული მეცნიერება იქნას აღიარებული ევროპის მასშტაბით. კვლევითი ჰაბები ევროპაში 4 ქვეყანაში მოქმედებს. თბილისის ჰაბი იქნება მეხუთე ჰაბი: ნორვეგიაში, ბრიტანეთში, ესპანეთში, ბარსელონაში და პოლონეთში არის ეს ჰაბები განთავსებული. ჩვენი ჰაბის მთავარი ფუნქცია და დანიშნულება ის, რითიც გამოირჩევა ჩვენი რეგიონული ჰაბი, გახლავთ ის, რომ იმუშავებს ბიოკულტურულ მრავალფეროვნებაზე. იმაზე, რითი ჩვენ ვართ ნამდვილად დიდარნი და რითი ჩვენ შეგვიძლია ჩვენი განსაკუთრებული სიტყვა ვთქვათ ევროპულ მეცნიერებაში, მსოფლიო მეცნიერებაში ის, რითიც გამოირჩევა საქართველო. დღეს ევროპა არის ყველაზე დიდი დონორი მეცნიერების მსოფლიოში. ყველაზე დიდი გრანტები, რომელიც გამოიყოფა, ეს იქნება ჰორიზონტი 2020, ეს იქნება ევროპის კვლევითი საბჭო თუ სხვა ორგანიზაციები, რომლის მეშვეობითაც ხორციელდება მეცნიერების და განვითარების დაფინანსება ევროპაში, ეს გახლავთ უმოკლესი გზა ჩვენი ინტეგრაციისკენ. მეორე თემა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, დღეს არ შეიძლება არ აღინიშნოს, გახლავთ ის, რომ ჩვენი გზა ევროპისკენ, რა თქმა უნდა, გადის განათლებაზე, რა თქმა უნდა, გადის კულტურაზე, რა თქმა უნდა, გადის განვითარებაზე. და ეს არის ის, რითიც ჩვენ ზათავართ, რომ ჩავეწეროთ ამ დიდ ოჯახში. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა დღეს გადაუხადო აკადემია ევროპიას პრეზიდენტს და ვიცე-პრეზიდენტს, ბატონ სირკლოზინგს და ელა კონდოროშის, რომლებიც ამავდროულად ბატონი სირკი გარდა იმისა, რომ აკადემია ევროპიას პრეზიდენტი არის, არის კიდე კოსტექშენის პრეზიდენტი. ეს არის ის ორგანიზაცია, რომელიც გრანგაცერმი ორგანიზაცია და ეხმარება ტექნოლოგიების განვითარებას ევროპაში. და ძალიან ცნობილი ორგანიზაცია. ქალბატონი ევა არის ევროპის კვლევითი საბჭოს ვიცე-პრეზიდენტი ამავდროულად და ეს არის ბევრი წევრი, ვის ჩამოსული არის ახლა ჩვენ ქვეყანაში და 30-მდე სტუმარი, რომელსაც დღეს მასპინძლობ, ყოველივე მათგანი არის ძალიან კარგად დაკავშირებული ერთიან ევროპულ კვლევით სივრცესთან. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ბოლომდე გამოვიყენებთ ყველა იმ შესაძლებლობას, რომელსაც გვაძლევს აკადემია ევროპიას კვლევითი ჰაბის გახსნა თბილისში, საქართველოში, და ასევე იმედი მაქვს მეორე რამის, აკადემია ევროპიასთან თანამშრომლობს ძალიან მჭიდროდ და კარგად ახალგაზრდა აკადემია.
ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ასევე გაიხსნება ახალგაზრდა აკადემია, რომელიც დაეხმარება ახალგაზრდა მეცნიერებს და საშუალებას მისცემს მათ, რომ უფრო აქტიურად იმონაწილეონ ერთობლივ კვლევით პროექტებში, უფრო აქტიურად იყოს ჩართულები იმ პროექტებში, რომელსაც მხარს უჭერს ევროგაერთიანება და ძალიან კარგია, რომ დღეს აკადემია ევროპასთან ერთად ჩვენ გვესწრება ახალგაზრდური აკადემია ევროპას პრეზიდენტის გახლავთ აქ ამ დარბაზში. ეს მართლაც მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებდით იმისთვის, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო და ის შედგა და პირველ რიგში მსურს მე მივულოცო ყველას და მადლობა გადაუხადო თითოეულ ადამიანს, ვინც ამაში წვლილი შეიტანა. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი ისტორიით, ჩვენ ვამაყობთ ჩვენი დიდი წარსულით, რომელიც დგას სწორედ განათლებაზე და კულტურაზე. ჩვენ გვაქვს ეროვნული იდეა, რომელიც არის განათლება. განათლება, რომელიც არის უმოკლესი გზა თავისუფლებისკენ და უმოკლესი გზა იმისკენ, რომ ჩვენ დავძლიოთ საქართველოს წინაშე არსებული ყველა გამოწვევა. ამ ეროვნული იდეის მიხედვით ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ საქართველო შემდეგი ასწრულების განმავლობაში მოახდენს თავისი მთლიანი შიდა პროდუქტის 6% ინვესტირებას სწორედ განათლებაში, რომელიც მინდა შეგახსენოთ ფაქტობრივად არის ბიუჯეტის მეოთხედი. ეს არის ჩვენი გზავნილი ჩვენი მეგობრებისთვის, ეს არის ჩვენი განწყობა და ეს არის ჩვენი სულისკვეთება. ამ ხუთდონიან რეფორმაში ბუნებრივია მეცნიერებას აქვს განსაკუთრებული როლი. სწორედ მეცნიერებას, ვინაიდან ჩვენ ფიქრობთ, რომ ის პოტენციალი, რომელიც არის საქართველოში, რომელიც არის ჩვენს მეცნიერებში, ღვაწლმოსილ მეცნიერებში, ახალგაზრდა მეცნიერებში, ჩვენ ფაქტობრივად ამის 23%-ს კი ვერ ვიყენებთ. ამასთან ერთად ჩვენი ქვეყნის სტრატეგია გახლავთ ის, რომ სწორედ საქართველო უნდა გახდეს რეგიონის ეკონომიკური ცენტრი და ლიდერი. და ბუნებრივია, ჩვენ ეს წარმოგიდგენია მხოლოდ განათლებასთან ერთად და მხოლოდ იმასთან ერთად, რომ საქართველომ დაიბრუნოს განათლების კერის სტატუსი რეგიონში. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის განსაკუთრებულად ემოციურია დღევანდელი დღე, რომ ჩვენ გვერკო პატივი და მეხუთე ჰაბი გაიხსნება სწორედ საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ინტეგრაციისკენ, რომ დავუბრუნდეთ ჩვენს ევროპულ ოჯახს. ღონისძიებაზე დამსწრეებს საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის მიმართვა გააცნეს. მივე სალმები მეცნიერების სფეროში ავტორიტეტული გაერთიანების, ევროპის აკადემიის გახსნას. ამ საგანმანათლებლო კვლევითი ცენტრის გახსნა არის დადასტურება იმისა, რომ საქართველო არის სანდო პარტნიორი ევროპული სტანდარტის სამეცნიერო კვლევების განხორციელებისთვის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მოღვაწეობდნენ მსოფლიო დონის მეცნიერები და ამ სამეცნიერო ტრადიციების გაცოცხლება უმნიშვნელოვანესია. განათლება არის უმთავრესი იარაღი განვითარებისთვის. მრავალმხრივი კვლევები რეგიონის შესახებ და ამ ცოდნის გაზიარება, სწორედ ეს არის მომავალზე ორიენტირებული ხედვა. იმედი მაქვს, რომ ეს იქნება რეგიონის სიღრმისეულ კვლევაში ევროპული თანამშრომლობის კარგი მაგალითი. ნათქვამია პრეზიდენტის მიმართვაში. თბილისის რეგიონული ცენტრის დირექტორად ცნობილი ქართველი მეცნიერი, ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ვირუსოლოგი დავით ფრანგიშვილი აირჩიეს, რომელიც ამჟამად პასტერის ინსტიტუტის პროფესორია. მან ხაზი გაუსვა იმას, რომ ევროპის აკადემია თბილისის ცენტრის გახსნით აღიარებს ქართული მეცნიერებისა და კულტურის ევროპულობას. ნიშანდობლივი არის, რომ ევროპის აკადემიის საქართველოს განყოფილება ასოცირებული არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, რომელმაც ერთი საუკუნის წინ საფუძველი დაუდო ახალ ერას ქართული მეცნიერების ისტორიაში და გააცოცხლა ქართველი ერის ისტორიულ მეცნიერებაში შენახული სამეცნიერო აზროვნების ტრადიციები. როგორც ითქვა, ქართული განყოფილება ევროპის აკადემიის არის მეხუთე დიდი ბრიტანეთის, ესპანეთის, ნორვეგიისა და პოლონეთის განყოფილების გვერდით.
ყველა ამ განყოფილებას აქვს თავისი სპეციფიური მისია ევროპული მეცნიერების განვითარებაში და ქართული მეცნიერების ტრადიციების გათვალისწინებით კავკასიის რეგიონის სამხრეთ კავკასიის თავისებურებების გათვალისწინებით გადაწყდა რომ ჩვენი განყოფილების ფოკუსი იქნება ბიოკულტურულ მრავალფეროვნებაზე რომ ჩვენი განყოფილების მისია იქნება ხელი შეუწყოს ბიოლოგიური, ეკოლოგიური, კულტურული, ლინგვისტური მრავალფეროვნების კომპლექსურ შესწავლას. ასეთ კვლევას ბიოლოგიური და ეკოლოგიური ურთიერთობების გამოვლინება, მათ ანალიზი ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ბოლო წლებში და უფრო ნათელი ხდება, რომ ამ მრავალფეროვნების და ამ ურთიერთკავშირების შენარჩუნება სრულიად აუცილებელი არის კაცობრიობის მომავლისათვის. ფოკუსი ბიომრავალფეროვნებაზე ასევე საშუალებას იძლევა, რომ ქართული მეცნიერების მრავალი დარგის მიღწევა განხილული იყოს ერთ კონტექსტში და ამით იმპულსი მიეცეს ამ მეცნიერებათა დარგების განვითარებას უკვე ევროპული მეცნიერების სივრცეში. ჩვენ ვიმუშავებ სხვადასხვა ქვეყნების განათლების და მეცნიერების კერებთან და ამით ბიოკულტურული კვლევის არეალს გავავრცელებთ. უფრო მეტი ალბათ ჯერჯერობით გვექნება კონტაქტები სომხეთის და აზერბაიჯანის მეცნიერებთან, მაგრამ არეალი გაცხდება და ალბათ უფრო აზიისკენ და აღმოსავლეთ ევროპისკენაც. რა თქმა უნდა, თბილისის ცენტრის აქტივობა არ შემოიფარგლება ბიოკულტურული მრავალფეროვნებით. ეს არის ფოკუსი, მაგრამ ისევე როგორც მთელი მეცნიერების აკადემია ევროპული ჩვენ ყურებას დაუთმობთ და ჩვენ ინტერესებში იქნება ხელი შეუწყოთ მეცნიერების ყველა დარგის, უკლებლი ყველა დარგის განვითარებას. ჰაბის წარმომადგენლობა გაიხსნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ანდრონიკაშვილის სახელობის ფიზიკის ინსტიტუტში. აქ იმუშავებს ახალგაზრდა პროფესიონალთა ჯგუფი, რომელიც ქართველ მეცნიერებს საერთაშორისო კავშირების დამყარებასა და მსოფლიო სამეცნიერო სივრცესთან ინტეგრაციაში დაეხმარება. ცნობისთვის, აკადემია ევროპიას წევრი არაერთი ქართველი მეცნიერია. პირველი მათ შორის იყო აკადემიკოსი თამაზ გამყრელიძე. მასთან ერთად ევროპული აკადემიის წევრები არიან გიორგი შარვაშიძე, დავით ფრანგიშვილი, დავით ლორთქიფანიძე, ზაალ კოკაია და მერაბ კოკაია. მიხეილ ჩხენკელი კი საპატიო წევრია. სტუდენტური ფესტივალი 2019 გაიხსნა. სტუდენტებმა ფესტივალის დაწყება საზეიმო მსვლელობით და სხვადასხვა გასართობი ღონისძიებებით აღნიშნეს. გახსნის ცერემონია ოლიმპიურ პარკში მოწყობილ სტუდენტურ ქალაქში გაიმართა. სტუდენტური დღეები 10 დღე გაგრძელდება. ფესტივალში საქართველოს 36 უნივერსიტეტის 50,000-მდე ქართველი და უცხოელი სტუდენტი მონაწილეობს. გახსნის ცერემონიაზე ახალგაზრდებს პრემიერ-მინისტრმა და თბილისის მერმა მიმართეს. თქვენ ხართ ყველაზე ენერგიული, ყველაზე აქტიური, ყველაზე შემოქმედებითად მოაზროვნე. უკომპრომისო, როდესაც საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვაზე. სწორედ ამიტომ ხართ თქვენ ქართული სახელმწიფოს მამოძრავებელი ძალა. მთავარი არის ერთი რაღაც, რომ ნებისმიერი ხელისუფლება არ აქვს მნიშვნელობა ვინ. მისთვის მთავარი ამოსავალი წერტილი იყოს, რომ ის რესურსი, რაც მას აქვს, ჩადოს არა მომავალ არჩევნებში, არამედ ქვეყნის მომავალში. ჩადოს ეს ინვესტიცია ახალგაზრდებში, თქვენში. ყველა პროექტი, რომელიც ხორციელდება, აგური, რომელიც იდება დღეს, მიმართულია იმისკენ, რომ ჩვენმა შვილებმა, მომავალმა თაობებმა იცხოვრონ უკეთეს საქართველოში, უკეთეს თბილისში. ამ ყველაფერში თქვენი თანამონაწილეობა, ჩართულობა არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. სტუდენტური ფესტივალი 2019-ის გახსნის ცერემონიაზე ჯგუფ სახეს კონცერტი გაიმართა. მოეწყო ფოიერვერკი. გვიან საღამოს კი სტუდენტების განწყობაზე დიჯეი მიზრუნა. დღეს არის სტუდენტური ფესტივალის გახსნა, სადაც სხვადასხვა უნივერსიტეტები იღებენ მონაწილეობას, მათ შორის თესაუს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიც. ფიქრობ, საკმაოდ წარმატებულად წარსდგა. პირველ რიგში იყო მსვლელობა, მცირე მსვლელობა. საიდანაც აქ გადმოვინაცვლეთ, როგორც ხედავთ, ბავშვები ძალიან კარგად ერთობიან და სასიამოვნო საღამოა ნამდვილად.
ფესტივალის სლოგანი ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია. პროგრამა შესაბამისი შემუშავდა. სტუდენტები ერთმანეთს სხვადასხვა სპორტულ და კულტურულ აქტივობებში შეეჯიბრებიან. ფესტივალის გამარჯვებული უნივერსიტეტი 16 მაისს გამოვლინდება. Социалურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე ახალგაზრდა მკვლევართა ჟურნალის მეშვიდე ნომერი გამოიცა. ჟურნალში ადგილობრივი და საერთაშორისო პოლიტიკის, ეკონომიკისა და საჯარო მართველობის საკითხებია განხილული. ჩემი სტატია შეეხება საჯარო სამსახურში შეფასებას და შეფასებასთან დაკავშირებით ელექტრონული მექანიზმების გამოყენებას. ზოგადად ეს თემა არის ახალი, როგორც ელექტრონული მართველობა, ასევე საჯარო სამსახურში შეფასების სისტემის დანერგვა. უპირველეს ყოვლისა, მნიშვნელოვანი არის ასეთი ჟურნალის არსებობა და ახალგაზრდა მკვლევრებისათვის შესაძლებლობის მიცემა, რომ გამოაქვეყნონ ასეთი ტიპის სტატიები, იმიტომ რომ ასეთი ტიპის სტატიაზე მუშაობა გეხმარება განივითარო კვლევითი უნარები, აკადემიური უნარები და მიერ ნაშრომი, ასე ვთქვათ, მოაქციო მაქსიმალურად აკადემიურ ჩარჩოებში. ვფიქრობ, რომ ჩემი სტატია საკმაოდ საინტერესოა, რადგანაც აქცენტი კეთდება საკმაოდ კარგ სიახლეებზე, როგორიც არის ის, რომ მაგალითად ლიბიაში ინტერვენციამ გარკვეული გავლენა იქონია ობამას დამოკიდებულებაზე და მის შემდგომ ნაბიჯებზე სირიასთან დაკავშირებით და გარდა ამისა ვამბობ იმას, რომ ყოველთვის საერთაშორისო სისტემიდან მომდინარე ფაქტორები არ ახდენს გავლენას ქვეყნის საგარეო პოლიტიკის ფორმირებაზე და შესაძლებელია ასევე, რომ ქვეყნის ეროვნულმა კონტექსტმა და თვითონ პოლიტიკური ლიდერის პირადმა შეხედულებებმა და აღქმება იქონიოს სერიოზული გავლენა ქვეყნის საგარეო პოლიტიკის და ზოგადად ხელისწყობის განკარგვაზე. გარდა ამისა, ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ კარგი ინიციატივა ეს ჟურნალი, ზოგადად, რადგანაც ის ხელს უწყობს ქართველი ახალგაზრდა მკვლევრების კვლევითი საქმიანობის ახალისებას და ხელს უწყობს ჩვენი ადგილის დამკვიდრებას, ჩვენი მიმართულებით ჩვენს პროფესიაში. ჟურნალის მთავარი მიზანი ახალგაზრდა ავტორების კვლევითი უნარების განვითარება. ამასთანავე დაინტერესებულ მკითხველს მსოფლიოსა და საქართველოში მიმდინარე აქტუალურ მოვლენებზე ახალი თაობის ხედვის გაცნობა შეუძლია. ჟურნალი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ვებგვერდზეა განთავსებული. პირველ რიგში ეს ჟურნალი ხელს უწყობს ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, პროფესიონალების ამაღლებას, რაც თავარი მათ ეძლევათ ასპარეზი, სადაც შეუძლია თავი წარმოაჩინონ და გამოაქვეყნონ კვლევები, რომელსაც ისინი აკეთებენ. ასევე, რაც მნიშვნელოვანია, ისინი თანდათანობით ეჩვევიან იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია ახალგაზრდა მკვლევარებისთვის, იმიტომ რომ მომავალში, როდესაც ისინი, ვთქვათ, უკვე, ვთქვათ, დოქტორის დონეზე დააპირებენ კვლევების გაკეთებას, მათ მოუწევთ დაახლოებით მსგავსი ტიპის სტატიების გამოქვეყნება უკვე საერთაშორისო, ვთქვათ, რეფერირება ჟურნალებში. დღესდღეობით ჩვენი სტრატეგია წავიდა, რომ აუცილებლად მაღალ რეიტინგულ ჟურნალებში უნდა ქონდეთ გამოქვეყნებული ორი სტატია, სხვა შემთხვევაში ისინი ვერ დაიცავენ დისერტაციას. ანუ ეს წირაპირობა არსებობს, ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ამ მიწოდებაც უნდა ქონდეთ და შესაბამისი, ანუ ჟურნალი სწორედ ამ მიზანს ემსახურება, რომ გარდა გარე ჟურნალებისა, ასევე შიგნით მათ ქონდეთ შესაძლებლობა თავისივე პროფესორს, თავისივე კოლეგა დოქტორანტს აჩვენონ თავისი ნაშრომები. უკვე მეხუთე წელი დაიწყო, რაც ჟურნალი არსებობს და სტაბილურად საკმაოდ კარგი ხარისხის სტატიები შემოდის. ახალგაზრდა მკვლევართა ჟურნალი წელიწადში ორჯერ გამოიცემა. ჟურნალში სტატიების გამოქვეყნება სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებსაც შეუძლიათ. გამოსაქვეყნებლად წარმოდგენილი სტატიები შემოწმების რამდენიმე ეტაპს გადის. ახალგაზრდა მკვლევართა სამეცნიერო სტატიებს შიდა სარედაქციო კოლეგია და გარე რეცენზენტები არჩევენ. მეცამეტე აუდიტორიელებმა პოეტის, დრამატურგისა და მთარგმნელის თამაზ ბაძაღუას შემოქმედების საღამო გამართეს. ღონისძიებაზე თამაზ ბაძაღუას ნათარგმნი ტორკვატო ტასოს პიესა „ამინტას“ პრეზენტაცია მოეწყო. ტორკვატო ტასო რენესანსის ეპოქის იტალიელი პოეტია. სიყვარულზე მისი დრამა „პასტორალი“ „ამინტა“ თამაზ ბაძაღუამ გარდაცვალებამდე ერთი წლით ადრე, 27 წლის ასაკში თარგმნა. დღეს არის ძალიან საინტერესო დღე, თამაზ ბაძაღუას ეძღვნება, ძალიან ნიჭიერ პოეტს, რომელიც საკმაოდ ადრე წავიდა ცხოვრებიდან, გული დაწყვიტა ბერთაობას, იყო უნიჭიერესი მთარგმნელი, კარგი პოეტი და დღეს არის მისი ლექსების წარდგენა და საინტერესო საღამო გულდება. ვიხსენებთ არა მხოლოდ ჩვენს მეგობარს, არამედ მწერალს, რომლის გარეშე წარმოუდგენელია ქართული ლიტერატურის ისტორია, რომლის გარეშე წარმოუდგენელია ანთოლოგიები, რომელიც
კლავ აგზელებს სიცოცხლეს. მე ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდებში არის თამას ბაზაღოვა ძალიან პოპულარული, მის ლექსებს კითხულობენ, მოსწონ ძალიან, თავისი სკოლაც შექმნა, მისმა თარგმანებმა გამოიწვია თავის დროზეც დიდი ინტერესი და დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია მისი პიესები, რომელიც კლავაც იდგმევა. თამას ბაზაღოვა არის ცოცხალი მონაწილე ჩვენი დღევანდელობის და ასე გვინდა ჩვენ ის დავახასიათოთ. Пьеса Аминтас თარგმანი თამას ბაზაღოვას გარდაცვალებიდან რამდენიმე წლის შემდეგ იპოვეს. ერთადერთი ეგზემპლარი მთარგმნელობითი კოლეგიის შენობაში, ძველ სკივში ინახებოდა. არც თუ ისე დიდი ხნის წინ დაიბეჭდა ეს თარგმანი ლიტერატორმა ანდრო ბედუკაძემ დაბეჭდა ჟურნალ საგურამოში. ის არის მთავარი რედაქტორი ამ ჟურნალისა. დაბეჭდა ამ ჟურნალში და აი ესე მივიდა ქართულ კითხვამდე ეს თარგმანი. დღეს კი უკვე აღნიშნავთ იმას, რომ ცალკე წინათ გამოიცა აღორძინების ხანის მწერლის ტორკვატო ტასოს ცნობილი გენიალური პოეტის ქართული თარგმანი, რომელიც შეასრულა თამას ბაზაღოვამ. სამწუხაროდ თამაზი ჩვენთან აღარ არის, მაგრამ მისი ეს თარგმანი კიდევ ერთხელ ასოცხლებს ის დიდ ნიჭიერებას, გადაგვიშლის თვალწინ და ჩვენ მისი მეგობრები ვამაყობთ ამით, რომ აი ესეთი ნიჭიერი ლიტერატორი, პოეტი, ადამიანი, ხომ მრავალი ღირსებით შემკული ყავდა ჩვენ და დღეს ზეიმობთ იმას, რომ მისი თარგმანი აი ესე გამოიცა ცალკე წიგნად. ეს პოემა ამდენი ხანია ინახებოდა არქივში, ანდრო ბუვაჩიძის არქივში, ეხლა აღმოჩნდა და დატრიალდა ხელახლა და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. ეს არის აღორძინების ხანის პოეტი, მეტად რთული სათარგმნელი და თამაზმა თარგმნა ისე, როგორც ტორკვატო ტასოს შეეფერება. თამას ბაზაღოვა ქართული მწერლობის 80-იანელთა თაობის წარმომადგენელია. 28 წლის ასაკში უკვე აღიარებული პოეტი, დრამატურგი და მთარგმნელი გახლდათ. კრიტიკოსები მას ლექსის ოსტატად მოიხსენიებენ. პიესა ამინტას თარგმანს კი ქართულად ნათარგმნი ლიტერატურის საგანძურს უწოდებენ. ერთი ხანობა გვეგონა, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ კარგი პოეტი იყო, უნიჭიერესი, გამორჩეული, მაგრამ მერე და მერე გავარკვიეთ, რომ მას თარგმნაც ხელეწიფებოდა და სხვათა შორის იტალიური კლასიკიდან, რენესანსის ეპოქიდანაც მათ შორის ანაარჩია საუკეთესო ნაწარმოებები. მისი შემოქმედება სულ ახალ ეს სახეს განახებს ჩვენ საზოგადოებას და უფრო მეტი მხარდამჭერი და უფრო მეტი მას დღეს ყავს მიმდევარი და ესეთი პოპულარობით სარგებლობს საზოგადოებაში. განსაკუთრებით ახალგაზრდობაში ეს არის მისასალმებელი. თამას ბაზაღოვა ახალგაზრდებში განსაკუთრებით პოპულარულია. დღეს მის შემოქმედების პოეტიკასა და თემატიკას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებიც იკვლევენ. თამას ბაზაღოვა არის უდესი ნიჭის პატრონი პოეტი, რომელიც ძალიან ახლოს დგას ნებისმიერ მკითხველთან. აქ ითქვა კიდეც, რომ მისი ნებისმიერი ლექსი თანაგრძნობას იწვევს მკითხველისას. ემოცია, რომელსაც აღწევს მისი პოეზია, არის ნაცნობი ჩვენთვის და არის ძალიან ახლო, რაც კიდევ უფრო მეტად საინტერესოს ხდის მის შემოქმედებას. გარდა ამისა, ვერლიბრით, ანუ თავისუფალი ლექსირითაც წერდა თამას ბაზაღოვა, არის ახალი სიტყვა მაინც ქართულ პოეზიაში და ფიქრობ, ეს თანდათან უფრო მეტად მოიკიდებს ფეხს და ამის დამადასტურებელი ფაქტორი ზუსტად საღამო, რომელიც დღეს ტარდება, და ვფიქრობ, ეს საღამოები უფრო მეტად გააცნობს თამასის როგორც პოეტის სახეს ქართულ კითხველს. 93 აუდიტორიაში დამწყები პოეტები, წერლები და მთარგმნელები წლების განმავლობაში იკრიბებოდნენ. მათ შემოქმედება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ალმანახ პირველ სხივში იბეჭდებოდა. თამას ბაზაღოვას პირველი ლექსებიც პირველად სწორედ პირველ სხივში გამოქვეყნდა. უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში ჩაის სახლი გაიხსნა. ფერადი ინტერიერი, ჩაის ფართო ასორტიმენტი და ტკბილეული სტუდენტების დასვენებისთვის მყუდრო გარემოს ქმნის. ინტერიერზე დიზაინერმა გუგა კოტეტიშვილმა იმუშავა. პირველად საერთოდ Facebook-დან გავიგე ამ ახალი ადგილის შესახებ. ჩაის სახლი ისე ძალიან მომწონს ყველგან და ეხლა რომ შემოვედი, ფიქრობ, პირველ რიგში ძალიან კომფორტულია, რადგან ახლოს არის უნივერსიტეტთან და სხვა პირობები არ გვაქვს, რომ შესანებაზე გამოვიდეთ და მივირთოთ გემრიელად. რაც თავარია, ძალიან ხელმისაწვდომი ასევე ფასებით სტუდენტებისთვის და ძალიან ლამაზი გარემოა, ეს სცენარები და ყვავილები ძალიან უხდება ჩემი აზრით და ამშვიდებს ადამიანს.
Rektor Georgi Sharvashidzisa da studentebis shekhvedrabisas, ert-erti motkhovna studentebistvis tavisupali sirtsis moqoba iqo. Chaisakhlis soret ert-erti aseti adgilia, sadats akhalgazrdebs tavisupal dros dasveneba, gartoba da ertmanetstan saubari sheuzliat. Chven vipikret karkul bazisqleva chavataret, tu ra kompaniebi arian bazarze, eto romels visra shemtavozebis gaketeba sheezlo. Ამ შესაბამისად ჩვენ გავაკეთეთ გარკვეული ტექნიკური დავალება და გამოაცხადეთ აუქციონი ფართის გაიჯარებასთან დაკავშირებით, რომელშიც მიიღო მონაწილეობა და გაიმარჯვა ჩაისახლმა. ჩაისახლის ესე ვთქვათ მოტივები ყველასთვის ცნობილი არის. ჩვენ შემთხვევაში დიზაინზე იმუშავა გუგა კოტეტიშვილმა და ფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი და ესე ყუდრო გარემო შექმნა. პირველადი გამოხმაურები ძალიან დადებით გამოხმაურება ხდება ამ ყველაფერზე და ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც არანაკლები ემოციებს დატოვებს ეს დაწესებულება უნივერსიტეტის ცხოვრებაში. ჩაისახლის სტუდენტებს მომსახურებას ხელმისაწვდომ ფასად თავაზობს, რაც შეეხება სამუშაო საათებს, კაფე ბოლოს სტუმრის წასვლამდე მუშაობს. თავაზობთ კერძების მრავალ ასორტიმენტს, როგორც დესერტს, ისე მთავარ კერძებს და რა თქმა უნდა ალთაუსის განუმეორებელი ჩაი აქაც უწყვეტად გვექნება ნებისმიერი სახეობის, როგორც უკვე ძალიან ბევრ სტუმარს უყვარს და გელოდებით, მობრძანდით, კარგი გარემო, სასიამოვნო მუსიკა და სითბო და სილამაზე. ჩაისახლის ადმინისტრაცია სტუდენტებს სხვადასხვა პროექტებსაც შესთავაზებს. იგეგმება თემატური ფოტოკონკურსების ორგანიზება. საუკეთესო ნამუშევრების გამოფენა ჩაისახლში მოეწყობა.